ამერიკული მედია წერს, რომ პირს, რომელიც დონალდ ტრამპს თავს დაესხა ავტომობილში ასაფეთქებელი მოწყობილობაც ჰქონდა. ამის შესახებ Wall Street Journal-ი წყაროებზე დაყნობით წერს. FBI კი სროლას შიდა ტერორისტულ თავდასხმადაც განიხილავს. ამ ფონზე დემოკრატი პრეზიდენტის ჯო ბაიდენის საარჩევნო შტაბმა სტრატეგია შეცვალა. ამის შესახებ სააგენტო Reuters-ი წერს. გამოცემის ინფორმაციით ბაიდენის შტაბმა გადაწყვიტა უარი თქვას ტრამპის წინააღმდეგ ვერბალურ შეტევებზე და აქცენტი გააკეთოს ეროვნული ერთიანობის აუცილებლობაზე. როგორია თავად დონალდ ტრამპის გეგმები ბრწლად სიუჟეტში გიყვებით. თავდასხმის შემდეგ შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტი გეგმებს არცვლის. დონალდ ტრამპი ვისკონსინის შტატის ქალაქ მილუოკიში ჩავიდა, სადაც ის რესპუბლიკური პარტიის ყრილობაზე სიტყვით გამოვა. თუმცა მედიასთან ინტერვიუში მან განაცხადა, რომ თავდასხმის შემდეგ გამოსვლის ტექსტის შეცვლა მოუხდა და მასში აქცენტს ერთიანობის აუცილებლობაზე გააკეთებს. იქ იმ მითხრა რომ მსგავსი არაფერი უნახავს, მან ამას სასწაული უწოდა. მე ახლა აქ არ უნდა ვიყო, მე მკვდარი უნდა ვიყო. იღბლით თუ ღმერთისწყალობით გადავრჩი. ბევრი ამბობს რომ მე ჯერ ისევ აქ ღმერთისწყალობით ვარ. მე მქონდა მომზადებული ძალიან მკაცრი გამოსვლა. მართლაც კარგი. ყველაფერი კორუმპირებული საშინელი ადმინისტრაციის შესახებ, მაგრამ მე ის გადავაგდე. მზადდება ახალი გამოსვლა, რადგან მინდა ჩვენი ქვეყნის გაერთიანება ვცადო, მაგრამ არ ვიცი შესაძლებელია თუ არა ეს. ხალხი ძალიან დაყოფილია. რესპუბლიკური პარტიის ყრილობა, სადაც დიდი ალბათობით დონალდ ტრამპს პრეზიდენტობის კანდიდატად ოფიციალურად წარადგენენ, გაძლიერებული უსაფრთხოების ფონზე გამართება. პარალელურად კი გრძელდება ტრამპზე თავდასხმის გამოძიება. ფედერალური საგამოძიებო ბიუროს განცხადებით, თავდასხმელი მეთიუ კრუქსი მარტო მოქმედებდა. გამოძიება კი იმის დადგენას ცდილობს, ყავდა თუ არა მას თანამზრახველები. ამერიკული მედია წერს, რომ ის რესპუბლიკური პარტიის მხარდამჭერი იყო, თუმცა ამ დრომდე უცნობია ტრამპზე თავდასხმის მოტივი. FBI-ის თქმით, ცეცხლის როლი იარაღი, რომლიდანაც მეთიუ კრუქსმა თავდასხმა განახორციელა, კანონიერ რად იყო შეძენილი. ჯო ბაიდენმა კიდევ ერთხელ დაგმო ყოფილ პრეზიდენტზე თავდასხმა და განაცხადა, რომ აუცილებელია შეერთებულ შტატებში პოლიტიკურმა ტემპერატურამ დაიკლოს. ეს პრეზიდენტის რიგით მესამე მიმართვაა ტრამპზე თავდასხმის შემდეგ. მინდა გესაუბროთ ჩვენ პოლიტიკაში ტემპერატურის დაწევის საჭიროებაზე. რომ უნდა გვახსოვდეს, მიუხედავად იმისა, რომ ერთმანეთს არ ვეთანხმებით, ჩვენ არ ვართ მტრები, ჩვენ ვართ მეზობლები, მეგობრები, თანამშრომლები, მოქალაქეები და რაც მთავარია, ჩვენ ამერიკელები ვართ და ერთად უნდა დავდგეთ. უთანხმოება გარდა უალია და ამერიკული დემოკრატია ადამიანის ბუნების ნაწილია, მაგრამ პოლიტიკა არაზრდოს უნდა იყოს პირდაპირი ბრძოლის ველი, ან ღმერთმა არქნას კვლევობის ველი. ჩვენ ვკამათობთ და არ ვთანხმდებით. ჩვენ ვადარებთ და ვასხვავებთ კანდიდატების ბუნებას, მიღწევებს, პრობლემებს, განრიგს, ამერიკის ხედვას, მაგრამ ამერიკაში ჩვენ განსხვავებებს საარჩევნო ყუთებთან ვაგვარებთ და არა ტყუებით. უნდა გამოვიდეთ ჩვენი ბუნკერებიდან, სადაც მხოლოდ მათ მუსმენთ, ვისაც ვეთანხმებით და სადაც დეზინფორმაცია მძვინვარებს, სადაც უცხოელი აქტორები ანთებენ ჩვენი დაყოფის ცეცხლს, რათა შექმნან შედეგები, რომლების შეესაბამება არა ჩვენს, არამედ მათ ინტერესებს. შეერთებული შტატების ყოფილ პრეზიდენტს, რესპუბლიკერ დონალდ ტრამპს 13 ივლისს პენსილვანიის შტატის ქალაქ ბატლერში ესროლეს საარჩევნო მიტინგზე გამოსვლისას. ტყვიამ ტრამპს ყურის ზედა ნაწილი დაუზიანა. სროლისას დაიღუპა მიტინგის ერთი მონაწილე და ორი დაიჭრა. თავდასხმელი სპეცსამსახურების თანამშრომლებმა მოკლეს. ამერიკული მედია წერს, რომ ყოფილი პრეზიდენტის მკვლელობის მცდელობის შემდეგ საარჩევნო სტრატეგიას შეცვლიან როგორც რესპუბლიკელები, ასევე დემოკრატები.